World Classy. Da imedi წარმოგიდგენთ. Fitness-ი დილით. ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. დილამ მშვიდობისა. მე და ლარი მოგესალმებით World Classy-ის ჯგუფური ვარჯიშების დარბაზიდან. დღეს ჩვენ პილატესის ვარჯიშებს შევასრულებთ ჩვენს მწვრთნელთან ირინა უშაკოვასთან ერთად. პილატესი ეს არის ვარჯიშის სისტემა, რომელიც აძლიერებს და ელასტიურს ხდის კუნთებს, აუმჯობესებს სახსრების მოქნილობას. მუშაობისას განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ხერხემლის გაწელვასა და ზურგის, პრესის, დუნდულების, ბარძაყების, powerhouse კუნთების გამკვლევას. პროგრამა შექმნა ჯოზეფ პილატესმა, გენიალურმა ადამიანმა, რომელსაც დღეს მთელ მსოფლიოში უამრავი მიმდევარი ჰყავს. ეს პროგრამა მათთვის არის, ვისაც სურს ხეული ძლიერი და მოქნილი ჰქონდეს. მისი გამოყენება ნებისმიერი ფიზიკური კონდიციის მქონე ადამიანისთვის შესაძლებელია, რადგან ვარჯიშის განსხვავებული ვარიანტების გამოყენების საშუალებას გვაძლევს. პილატესის სისტემის წყალობით თქვენ გაიუმჯობესებთ განწყობას, ხოლო თქვენი სხეული და გონება ჰარმონიული გახდება. დღეს წარმოგიდგენთ პილატესის ცალკეულ ვარჯიშებს, რომლებიც ამოკრებილია განსხვავებული თანმიმდევრობის მქონე ვერსიებიდან. ვიწყებთ პრესის სამი ვარჯიშით. მუხლი მიგვაქვს მხართან, მეორე ფეხს ვჭიმავთ თვალის გასწვრივ და პროცესში ვრთავთ პრესის კუნთებს. მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს წელი უძრავად დარჩეს იატაკზე. ერთ ფეხს მაღლავწევთ, მეორეს იატაკის პარალელურად ვასწორებთ. ამ დროს უნდა ვიგრძნოთ ფეხის უკანა კუნთის ზედაპირის დაძაბულობა. შეეცადეთ პრესი დაჭიმულ მდგომარეობაში შეინარჩუნოთ. მხარს საპირისპირო მუხლისკენ ვაბრუნებთ. ვატრიალებთ მკერდს და პროცესში პრესის გრძივ კუნთებს ვრთავთ. ეს ვარჯიში ზურგის, ფეხის და დუნდულების კუნთების გაძლიერებაში გვეხმარება. პროცესში ვასრულებთ რამდენიმე დინამიკურ გადაგორებას, რომლის დროსაც სხეულის ლამაზ, გაწელილ მოხაზულობას ვინარჩუნებთ. ამ შემთხვევაში ლალი ასრულებს ვარიანტს დამწყებთათვის. პროცესში უკან გადაგორებით ფეხებს მაღლავწევთ და ვჭიმავთ. შემდეგ რამდენჯერმე ვასრულებთ ეგრეთ წოდებულ მაკრატელს. ეს ვარჯიში ხელს უწყობს კოორდინაციის განვითარებას, ასევე ფეხის და დუნდულების კუნთების გაწელვას. ვაძლიერებთ powerhouse კუნთებს, ვაუმჯობესებთ ხერხემლის მოქნილობას, წელავთ ზურგისა და ფეხის კუნთებს. სუბუქი ბრუნვით ვიხრებით წინ და მაღლა. გრძნობთ, როგორ წყდება იატაკს ხერხემლის ყოველი მალა. ვიწელებით წინ, ვბრუნდებით უკან. რბილად ვუშვებთ ხერხემალს იატაკზე და კვლავ ვცდილობთ ვიგრძნოთ ხერხემლის თითოეული მალა. ვაძლიერებთ და ვწელავთ სხეულს. ვავითარებთ ხერხემლის მოქნილობასა და კოორდინაციას. ჯდებით საწყის მდგომარეობაში. რბილად ვწევთ ერთ ხელს მაღლა. დახრა განზე. ვანაცვლებთ ხელს და ვწელავთ მეორე ხელისკენ. ვგრძნობთ კორპუსის კუნთების გაწელვას და ვუბრუნდებით საწყის მდგომარეობას. ვაძლიერებთ powerhouse კუნთებს, წელავთ ფეხისა და ზურგის კუნთებს, ვავითარებთ კოორდინაციასა და კონტროლს. რბილად ვგორდებით უკან, ცვლით ფეხებს, ხელებს წინ წელავთ. შემდეგ კი წრიული მოძრაობით უკან კეტავთ. ვიხრებით წინ და ასევე მსუბუქი წრიული მოძრაობით ხელები წინ მოგვაქვს. გრძნობთ ფეხისა და ზურგის კუნთების გაწელვას. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღთა წარმატებულ დღეს მისურვებთ.